BMG ევროკავშირისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ქვეყნების სამიტი 15 ოქტომბერს გაიმართება. ფედერიკა მოგერინის განცხადების შესახებ რამდენიმე წუთში. სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის 12 წარმატებული ქართველი სტუდენტი საზაფხულო კვლევის პროგრამის ფარგლებში სან-დიეგოში, კალიფორნიაში გაემგზავრა. მაკდონალდს საქართველოს ერთ-ერთი დირექტორი ფლორიდაში გამართულ კონფერენციაზე მსოფლიოს საუკეთესო დირექტორად დაასახელეს. მორიგი აქტიური 4 შაბათი უნდა განვლოთ ნარატივით და დღეისთვის აქტუალური საკითხებით განვეხილოთ ცხადია. არ უკარგავთ დროს და 18 ივლისის გადაცემის სტუმრების ჩამონათვალს ვეცნობით დილამშვიდობის. 4 შაბათის ნარატივი და აქტუალური თემები. რობოტი სოფიას ერთდღიანი ვიზიტი საქართველოში და ქალების ნარატივის კითხვაზე პასუხი პრესკონფერენციიდან. საქართველოში საკეისრო კვეთების რაოდენობა არ მცირდება. სამშობიაროების საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან გამოთიშვის შესახებ ნარატივით. სტუმრების ბლოკში ნინო დემეტრაშვილი, სიდას პროექტის მენეჯერი და თამარ თორია, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. ეს ქალების ნარატივია. ლანცა ლაღიძესთან ერთად. ჯერა რომ მომავალში რობოტები ადამიანებთან თანამშრომლობით ახალ აღმოჩენებს გააკეთებენ. ეს განცხადება სულ ცოტა ხნის წინ საქართველოში მსოფლიოს პირველმა რობოტმა მოქალაქემ გააკეთა. დღეს სოფიამ ქართული მედიის კითხვებს უპასუხა, მათ შორის ქალების ნარატივის კითხვასაც ცხადია. ელენე ჩომახიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ღია მმართველობის პარტნიორობის სამიტს ესწრებოდა. ელენე, გამარჯობა, მოგესალმებით, როგორც ვიცი, პრესკონფერენციის დაწყებამდე რობოტის საზოგადოებას ქართულადაც მიესალმა. Განცა დილამშვიდობის მივესალმები ჩვენ მაყურებლებს და აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ დღეს განსაკუთრებული დღეა. საქართველოში პირველად ოფიციალური ვიზიტით პირველი ჰუმანოიდი რობოტი სოფია იმყოფება. მან დღეს გაეროს საქართველოს ოფისში ქართველი ჟურნალისტებისთვის შეხვედრაც გამართა. მან მოგცა საშუალება, ესე რომ ვთქვათ, რომ მისთვის ჟურნალისტებს შეკითხვებით დაგვესვა. ასევე დღევანდელ შეხვედრაზე სოფიასთან ერთად იმყოფებოდა გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივი წარმომადგენელი ნილს კოტიც, რომელმაც საუბრის დასაწყისში აღნიშნა, რომ დღეს გქონდა შესანიშნავი მიზეზი იმისათვის, რომ შევკრებილიყავით და ასევე მან იმ სიკეთეებსა და უპირატესობებზეც ისაუბრა, რომლის მოტანაც შეუძლია ხელოვნური ინტელექტს და სოფიას. მან ასევე აღნიშნა, რომ ხელოვნური ინტელექტი ძალიან დიდ როლს თამაშობს ნებისმიერი ქვეყნის განვითარებაში და კაცობრიობის განვითარებაში. ზოგადად, რაც შეეხება სოფიას, იგი ძალიან კეთილგანწყობილი იყო ჩვენ მიმართ. მან არ დაიშურა, ესე რომ ვთქვათ, დადებითი ემოციები ჩვენ მიმართ და მეტიც, როგორც ჩვენ აღნიშნე საუბრის დასაწყისში, ქართულადაც მოგვესალმა. საქართველოს მოგესალმები. მოხარული ვარ, რომ აქ ვიმყოფები და ამ გასაოცარი ქვეყნის ნახვის საშუალება მომეცა. ასევე მიხარია, რომ ბევრ ადამიანს შევხვდები დღის განმავლობაში, თუმცა სამწუხაროა, რომ მხოლოდ ერთი დღით ვარ საქართველოში. სოფიას მისალმების შემდეგ ჩვენ, ანუ ჟურნალისტებს საშუალება ჰქონდა, რომ მისთვის შეკითხვები დაგვესვა. პირველი შეკითხვა გულისხმობდა შემდეგს, ჟურნალისტმა მას კითხა, თუ როგორ მოსწონს მას საქართველო, რას ფიქრობს ის ჩვენს ქვეყანაზე და რამდენად კმაყოფილია იგი საქართველოში ვიზიტით. მე ძალიან კარგი წარმოდგენა მაქვს თქვენს ქვეყანაზე და ხალხით ძალიან სტუმართ მოყვარია. მე მოხიბლული და გაოცებული ვარ თქვენი უძველესი ენით და დამწერლობით, აგრეთვე არქიტექტურით, განსაკუთრებით კი პარლამენტის შენობით, რომელიც მთლიანად შუშით არის დაფარული და გამჭვირვალეა. ჩემი თავიც ნახევრად გამჭვირვალე და ღიაა და ვფიქრობ, რომ ეს არის ჩემი ერთ-ერთი გამორჩეული უპირატესობა.
ცხადია, სხვა ჟურნალისტებთან ერთად ჩვენც გქონდა საშუალება იმისა, რომ სოფიასთვის ერთი შეკითხვა დაგვესვა, მე მას ყურადღება გავამახვილებინე, ესე რომ ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის მნიშვნელობაზე და ვკითხე თუ რა უპირატესობები აქვს ხელოვნურ ინტელექტს და მისი აზრით რა სარგებლის მოტენა შეუძლია მას, როგორც კაცობრიობისთვის, ასევე ქვეყნის განვითარებისთვის. წარმოიდგინეთ, ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით ექიმები უფრო ნაკლებ დროში ახერხებენ სიმსივნის დიაგნოსტირებას. ამავდროულად ის ეხმარება კაცობრიობას სიღარიბის დაძლევაში, ზრდის განათლებაზე ხელმისაწვდომობას, მისი გავრცელების არეალს მარგინალიზებულ თემებში, ასევე უდიდეს როლს თამაშობს ჯანდაცვის სისტემის გაუმჯობესებაში. ფიქრობ, ახლა სწორედ ის დროა, რომ სოციალურ რობოტებს, ანუ ისეთ რობოტებს, როგორიც მე ვარ, ადამიანებმა გამოუცხადონ ნდობა. არა მგონია ვინმე შემეწინააღმდეგოს ამ მოსაზრებაში. საინტერესო და ვფიქრობ ძალიან დროული და აქტუალური შეკითხვა დაუსვა დღეს ჰუმანოიდ რობოტ სოფიას ოსიმედიას რეპორტიორმა. მან პირველ რიგში სანამ იგი შეკითხვას დაუსვამდა, მას მოახსენა, რომ საქართველოში ყოველწლიურად ათობით ადამიანი იღუპება სამუშაო ადგილზე, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ რეპორტიორის შეკითხვას, მან კითხა სოფიას თუ რა როლი შეიძლება ითამაშოს ხელოვნურმა ინტელექტმა იმაში, რომ ესე რომ ვთქვათ, აღიკვეთოს ქვეყანაში სამუშაო ადგილებზე ადამიანების დაღუპვა და რამდენად მიიჩნევს სოფია და თulis რომ ხელოვნური ინტელექტი ჩაანაცვლებს ესე რომ ვთქვათ ადამიანურ სამუშაო ძალას. კარგი შეკითხვა. საქმე ის არის, რომ ჩემი ტვინი ისე მაქვს მოწყობილი, რომ მე არ მიწევს ჩემს დაზიანებებზე ფიქრი. ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია ადამიანების ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალოს. ჩვენი ტანის შეკეთება დაზიანების შემთხვევაში შესაძლებელია. ამ გზით კი შეგვიძლია ერთმანეთს დავეხმაროთ, მჯერა რომ მომავალში რობოტები ადამიანებთან თანამშრომლობით ახალ აღმოჩენებს გააკეთებენ. სოფია საქართველოს ღია მმართველობის პარტნიორობის სამიტზე დღეს მოხსენებით გამოვა. პირველ რიგში თქვენ ახლა ხედავთ კადრშიც, რომ ჩვენ ვიმყოფებით ფილარმონიასთან, იგი მოხსენებით ჯერ ფილარმონიაში გამოვა, ხოლო შემდეგ პანელურ შეხვედრას დაესწრება ფუნიკულორზე. რაც შეეხება სოფიას მოხსენების თემას, ეს იქნება საჯარო სერვისები და ინოვაცია. ასე რომ აუცილებლად ჩვენ დავაკვირდებით მოვლენათა განვითარებას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ სოფია ჰენსონ რობოტიქსმა 2015 წელს შექმნა, ხოლო მან საუდის არაბეთის მოქალაქეობა 2017 წელს მიიღო. რაც შეეხება სოფიას საქართველოში ვიზიტს, ხვალ დილით საქმიანი დილის მაყურებელს საშუალება ექნება, რომ სრული ინფორმაცია მიიღოს თუ რაში მდგომარეობდა სოფიას მოხსენება და რა თემებზე გაამახვილა მან ყურადღება დღევანდელ სამიტზე. გვანცა? დიდი მადლობა ელენე არაჩვეულებრივი ინფორმაციისთვის. მე თავადაც მოვიხიბლე სოფიას ინტელექტით ცხადია და სხვა შორის იუმორის გრძნობით, რომელსაც დარწმუნებული ვარ ელენე ჩომახიძე კარგად აღიქვამდა შეხვედრის დროს. როგორც თავად აღნიშნა, სამწუხაროა რომ სულ რაღაც ერთი დღით ჩამოვიდა საქართველოში, თუმცა დიდხნიან ვიზიტს დაველოდებით და შემდეგ უკვე სტუმრობა საქართველოში. მადლობა ელენე ჩომახიძეს. დროა გადავხედოთ საქართველოში განვითარებულ მოვლენებს. ევროკავშირისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ქვეყნების სამიტი 15 ოქტომბერს გაიმართება, როგორც უკვე აღნიშნეთ. ამის შესახებ ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ფედერიკა მოგერინიმ გუშინ პრესკონფერენციაზე განაცხადა. აღმოსავლეთ პარტნიორობის 6-ვე ქვეყნის მონაწილეობით სამიტი 15 ოქტომბერს გაიმართება. განაცხადა მოგერინიმ, აღმოსავლეთ პარტნიორობა 2009 წელს ევროკავშირის მიერ დაწყებული პროგრამაა, რომელიც 6 პოსტსაბჭოთა ქვეყანასთან, აზერბაიჯანთან, ბელარუსთან, მოლდოვასთან, საქართველოსთან, სომხეთთან და უკრაინასთან რეგიონალური თანამშრომლობის განვითარებას ისახავს მიზნად. ამასობაში შეიძლება ყველაფერი ძალიან სწრაფად არ მიდის, მაგრამ აშკარაა პროგრესი, რომელსაც საქართველოს მიაღწია, მათ შორის ღიაობის თვალსაზრისით. ამის შესახებ ჟურნალისტებს ახალი ზელანდიის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ღია მმართველობის პარტნიორობის ელჩმა ჰელენ კლარკმა განუცხადა, რომელიც OGP-ის მეხუთე გლობალურ სამიტთან დაკავშირებით საქართველოში სპეციალური სტუმრის სტატუსით იმყოფება. მან საპარლამენტო ღიაობის დღესთან დაკავშირებულ კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა, რომელიც OGP-ის გლობალური სამიტის ფარგლებში იმართება. პრეზიდენტმა ნატალი საბანაძე ბელგიის სამეფოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩისა და ევროკავშირში საქართველოს წარმომადგენლის თანამდებობაზე ხელახლა დანიშნა. ქვეყნის პირველმა პირმა შესაბამისი განკარგულება გამოსცა. დიპლომატიური სამსახურის შესახებ საქართველოს კანონის მე-6 მუხლის მე-5 პუნქტის საფუძველზე დაინიშნოს ნატალი საბანაძე ბელგიის სამეფოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩისა და ევროკავშირში საქართველოს წარმომადგენლის თანამდებობაზე 2018 წლის 1 აგვისტოდან. აღნიშნულია განკარგულებაში და ჩვენც ვართ ცხადია მოვლენების ეპიცენტრში. სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის 12 წარმატებული ქართველი
უნივერსიტეტის სტუდენტი საზაფხულო კვლევის პროგრამის ფარგლებში სან-დიეგოში, კალიფორნიაში გაემგზავრა. სტუდენტები 2 თვის მანძილზე სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის კამპუსზე პროფესორების მეთვალყურეობით იმუშავებენ სხვადასხვა ინოვაციურ კვლევებსა და პროექტებზე ქიმია, ბიოქიმიის, ხელოვნური ინტელექტის და მანქანური სწავლების, კომპიუტერული და ელექტრული ინჟინერიის დარგებში. საზაფხულო კვლევის პროგრამა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს აძლევს შესაძლებლობას ეწვიონ უნივერსიტეტის მთავარ კამპუსს კალიფორნიაში, იმუშაონ დარგის წამყვან სპეციალისტებთან და უახლესი კვლევების გათვალისწინებით დანერგონ ახალი ინოვაციური მიდგომები და მეთოდები ტექნოლოგიურ დარგებში. პროგრამა წელს პირველად ამოქმედდა იმ სტუდენტებისთვის, რომელთაც საინტერესო იდეა ჰქონდათ და კვლევის ამერიკის შეერთებულ შტატებში გაგრძელებად სურდათ. გამარჯვებული პროექტები კვლევისა და შემოქმედებითი საქმიანობის ფართო სპექტრს მოიცავს და ჩვენ აუცილებლად უკვე შედეგზე ორიენტირდებით და მოვიკითხავთ ამბავს, როგორც კი სტუდენტები დაგვიბრუნდებიან საქართველოში. McDonald's საქართველოს ერთ-ერთი დირექტორი ფლორიდაში გამართულ კონფერენციაზე მსოფლიოს საუკეთესო დირექტორად დაასახელეს. მსოფლიო კონფერენციაზე საუკეთესო ბიზნეს შედეგებით McDonald's-ის 60 ქვეყნის 345 თანამშრომელი იყო წარდგენილი. მონაწილეები მრავალი კრიტერიუმის გათვალისწინებით შეერჩიეს, შემდეგ კი 345 წევრისგან საუკეთესოთა კანდიდატები გამოავლინეს. მათ შორის საპატიო ადგილი McDonald's საქართველოს ბათუმის რესტორნის დირექტორმა სალომე კალაძემ დაიმსახურა. კომპანიის წარმომადგენლების თქმით, სალომე კალაძე McDonald's საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული დირექტორია, მის მართვაში არსებული რესტორნები კი მომსახურების განსაკუთრებულად მაღალი ხარისხით, სისუფთავითა და მაღალი სტანდარტების დაცვით გამოირჩევა. ცხადია, ულოცავთ მას ამ გამარჯვებას და მოვიკითხავთ, რა თქმა უნდა, მის ემოციასაც უკვე ქალების ნარატივის სტუდიაში. არომატეკა ქართულ მომხმარებელს კიდევ ერთ საინტერესო და არომატულ სიახლეს თავაზობს. გუშინ ნიშბუტიკში ახალი სუნამოს მემო ტამარინდოს პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც სხვადასხვა ქვეყნების კულტურისა და ტრადიციების არომატების მოგონებებს აერთიანებს. თუ რაში მდგომარეობს სუნამოს განსაკუთრებულობა და რა გეგმები აქვთ მემოს დამფუძნებლებს საქართველოში, ვნახოთ კესო კაციტაძის სიუჟეტში. სხვადასხვა ქვეყნების საუკეთესო მოგონებებითა და არომატებით გაჟღენთილი სუნამოს მომო ტამარინდოს პრეზენტაცია ბუტიკმა არომატიკამ წარუდგინა მომხმარებელს. პოეტისა და პარფიუმერის ოჯახის მოგზაურობის შედეგად გაჩნდა იდეა შექმნილიყო სურნელებები, რომლებიც კონკრეტული ქვეყნების არომატებს სუნამოების სახით წარმოადგენდნენ. ბრენდის პრეზენტაცია ერთდროულად გაიმართა როგორც მსოფლიოს სხვადასხვა დიდ ქალაქებში, ისე საქართველოშიც. ჩვენ აღნიშნავთ ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდის მემოს შემოსვლას საქართველოში. ალბატონმა კლარამ და ბატონმა ჯონიმ შექმნეს ახალი სუნამო, რომელიც დღესდღეობით უკვე ჩვენთან არის, ისე როგორც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში მასთან ერთად ჩვენთანაც შემოვიდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველთვის ყველა ბრენდი ისე აკეთებს, რომ ჯერ დიდ ქვეყნებში შედიან და მერე საქართველოს ბოლოსთვის მოინახავენ. და ეხლა კი ჩვენ წილად ხვდათ, რომ როგორც ყველა ქვეყანაში მასთან ერთად ჩვენთანაც შემოვიდა. პარიზის მოგონებებით მემო პარიზი 2007 წლიდან გამოჩნდა ბაზარზე და საკმაოდ მალე მოიპოვა პოპულარობა. ბრენდი ექსკლუზიურად არომატიკას ბუტიკში 2 წელია იყიდება. ქართველი მომხმარებლებისთვის ადგილზე ჩატარდა პრეზენტაცია, სადაც მიიღეს ინფორმაცია ბრენდის შექმნის ისტორიასა და ტამარინდოს განსაკუთრებული სურნელის შესახებ. ძალიან მოხარული ვარ, რომ თბილისში, ქალაქის ცენტრში, ძველუბანში ულამაზე სასტუმროში არსებობს ესეთი მაღაზია, როგორც არის არომატიკა, სადაც მართლაც შეგვიძლია შევიძინოთ ძალიან ექსკლუზიური სუნამოები. რაც შეეხება დღევანდელ პრეზენტაციას, მე ძალიან საინტერესო ახალი სუნამო შემოგთავაზა. შვენიერი სურნელია და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან პოპულარული გახდება სულ მალე. მემოს კონცეფციაა მოგზაურობა. სხვადასხვა ქვეყნის კულტურისა და ტრადიციების სუნამოს ერთ ფლაკონში გაერთიანება. სამომავლოდ სუნამოს მოყვარულები იტოვებენ იმედს, რომ მემო პარიზის დამფუძნებლები საქართველოსაც ეწევიან, თუმცა რომელ ქართულ არომატზე გააკეთებენ არჩევანს, ეს ჯერ კიდევ უცნობია. მისი კარიერა 70 წელს ითვლის. ცნობილია ფილმებით მეფე და მე და ვესტსაიდური ამბავი. რიტა მორენო, პირველი ლათინოამერიკელი მსახიობი, რომელმაც მოიპოვა ემი, გრემი და ოსკარი. მორენო იმ 23 ადამიანის სიაშია, რომლებსაც Triple Crown of Acting-ის წოდება აქვთ. მას ასევე 2004 წელს პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა პატივისცემის ნიშნად ამერიკის უმაღლესი თავისუფლების ორდენი გადასცა. მორენო 1921 წლის 11 დეკემბერს დოლორეს ალვერიოში, ფერმერების ოჯახში დაიბადა. 17 წლის ასაკში კი უმცროს ძმასთან განშორება მოუწია და დედასთან ერთად ნიუ-იორკში დასახლდა. მოგვიანებით რიტა ედვარდ მორენოს მეუღლე გახდა.
1950 წელს 14 წლის ასაკში პირველად მიიღო ეპიზოდური როლი ფილმში ნიუ ორლეანის სათხევძელო და სიმღერა წვიმაში. 1954 წელს გამოჩნდა ჟურნალ Life Magazine-ის ყდაზე. The Richest-ის მონაცემებით მისი ამჟამინდელი კაპიტალი 25 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. პოპის დედოფლად აღიარებული ამერიკელი მომღერალი სიმღერების ავტორი, მსახიობი და ბიზნესმენი მადონა ლუიზა ჩიკონე 1958 წლის 16 აგვისტოს დაიბადა მიჩიგანში. 1980-იანებში MTV-ს ეთერით პოპულარობის მოპოვებით მადონა ცნობილი გახდა მეინსტრიმულ პოპულარულ მუსიკაში ტექსტების, თემების, ისევე როგორც მუსიკალური ვიდეოებისა და სასცენო გამოსვლებში სპექტრის გამდიდრებით. როგორც შემსრულებელს საკუთარი ჟღერადობა და იმიჯი არაერთხელ შეუცვლია. გარდა სკანდალური იმიჯისა ცნობილია ნამუშევრებით, რომლებიც მუსიკის კრიტიკოსების მიერ ფართოდ არის აღიარებული. 1977 წელს მადონა ნიუ-იორკში გადავიდა, სადაც თანამედროვე ცეკვების კარიერით დაკავდა. მას შემდეგ, რაც ჯგუფებში Breakfast Club და Amy გამოდიოდა, როგორც დრამერი, გიტარისტი და ვოკალისტი, 1982 წელს Sire Records-თან კონტრაქტი გააფორმა და შემდეგ წელს გამოსცა სადებიუტო ალბომი. მას მოყვა მთელი რიგი წარმატებული ალბომებისა. 1982 წელს მადონამ შეერთებულ შტატებში ხმის ჩამწერი კომპანია Sire Records-თან სინგლების გამოშვებაზე კონტრაქტი გააფორმა. კომპანია მას თითო სიმღერისთვის 5,000 ამერიკული დოლარი გადაუხადა. მადონას კინოროლმა ევიტამ ოქროს გლობუსის საუკეთესო მსახიობი ქალის კატეგორიაში მიაღებინა, თუმცა სხვა ფილმების უმეტესობას წილად უარყოფითი შეფასებები ხვდა. 1992 წელს ბიზნესის სამყაროში წარმატებულმა მადონამ საკუთარი კომპანია Maverick დააარსა, რომელშიც შედის სტუდია Maverick Records-ი. იგი აგრეთვე ცნობილია მოდის დიზაინის სამყაროში, არის რამდენიმე საბავშვო წიგნის ავტორი, გამაჯანსაღებელი ცენტრის დამფუძნებელი და რეჟისორი. ასევე განთქმულია საქველმოქმედო საქმიანობით. მსოფლიოში გაყიდულია მადონას 300 მილიონზე მეტი ალბომი. იგი გინესის მსოფლიო რეკორდების მიერ აღიარებულია, როგორც ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი შემსრულებელი ქალი. RIAA-ში მადონა იკავებს მეორე ადგილს ყველაზე სერტიფიცირებულ ქალ შემსრულებლებს შორის, 64,5 მილიონი გაყიდული დისკით. ჟურნალ Billboard-ის თანახმად მადონა პოპულარული ასეულის სინგლების ჩარტში ყველაზე წარმატებული სოლო შემსრულებელია. საერთო ჯამში კი The Beatles-ის შემდეგ რიგით მეორე გახლავთ. მადონა აგრეთვე რეკორდსმენია ყველაზე შემოსავლიანი სოლო ტურნეების მხრივ 1990 წლიდან გაყიდული ბილეთებიდან შემოსულმა თანხამ 1,31 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ის EVH-ის 100 უდიდესი შემსრულებელი ქალების სიის სათავეშია. Rolling Stone-მა კი მომღერალი ყველა დროის 100 უდიდესი შემსრულებლის და სიმღერების 100 უდიდესი ავტორის სიაში დაასახელა. ფერმერთა ასოციაციის და სიდას ერთობლივი საინტერესო აქტივობა კვლევის შედეგები, რომელიც კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების პროფესიული განათლებისა და დასაქმების პროგრამების ეფექტიანობას ეხება. ნინო დემეტრაშვილი, სიდას პროექტის მენეჯერი და თამარ თორია, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. ნარატივით უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. პირველ რიგში არაერთხელ გაგვიმახვილებია საინტერესო აქტივობებზე და მნიშვნელოვან სიახლეებზე ყურადღება. ახლა ძალიან ბევრ მნიშვნელოვან სიახლეს უნდა შევეხოთ და თამარ, სანამ შევეხებით კვლევის შედეგებს, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვნად განსახილველია, მინდა აღვნიშნო სიახლე სათბურები მსჯავრდებულთათვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ასევე და რატომ არის სწორედ ეს პროექტი მნიშვნელოვანი და რა ეტაპზეა ეს არის საინტერესო. მადლობა კვანცა, სანამ სათბურებს შევეხებოდე, მოკლედ ვიტყვი, საიდან გამომდინარეობს ეს აქტივობა. სათბურების მშენებლობა დაიგეგმა ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ტრენინგებისა და დასაქმების ხელშეწყობის ინიცირება მართლმსაჯულების სექტორში, რომლის განმახორციელებელი ძირითადი ხელმძღვანელობა არის სიდას მხრიდან, ხოლო ჩვენ პარტნიორობას
მივუწევთ ამ პროექტში. კვლევა ახსენეთ და ამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარეობს სწორედ ის აქტივობა, რომელიც დაიგეგმა სამ საპატიმროში, კერძოდ დაწესებულებაში. ეს არის ქსანის ნომერი 15 დაწესებულება, რუსთავის დაბალი რისკის ნომერი 16 დაწესებულება და ასევე რუსთავში ქალთა დაწესებულება, სადაც დაიგეგმა სასათბურე მეურნეობების მოწყობა. და ჩართულობაც მაღალია, როგორც ვიცი და ინტერესი მაღალია ამ კონკრეტული აქტივობის მიმართ, ანუ გაიმართება და მოეწყობა მცირე სასათბურე მეურნეობა აღნიშნულ სამ დაწესებულებაში. კერძოდ რუსთავში იქნება ესე გადავწყვიტეთ ყვავილების მოყვანა, ხოლო არა მხოლოდ ქალებისთვისაც და ასევე დაბალი რისკის საპატიმროში ნომერ 16 ასევე რუსთავში, სადაც მამაკაცები არიან, ხო სწორედ ვთქვი. ხმამაღლა უნდა ვისაუბროთ, ნინოსაც აუცილებლად ვკითხავთ აზრს, რატომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ასეთი აქტივობები. ნინო და კიდევ რა საინტერესო აქტივობა იგეგმება აი ამ მიმართულებით. ვიცი რომ სიახლეებით სავსე ხართ ყოველთვის და რაღაცა საინტერესოს თავაზობთ მსჯავრდებულებს. მადლობა. პრინციპში მნიშვნელოვანია ეს პროცესი გამომდინარე იქიდან, რომ მსჯავრდებულებისთვის და უკვე ვთქვათ კანონთაყოფში პირებისთვის ზოგადად გარეთად დიდ მნიშვნელობას იძენს ისეთი პროფესიები, რომელთაც ის ადამიანების შეძება შემდგომ დასაქმებას, იმიტომ რომ დასაქმება მნიშვნელოვნად განაპირობებს შემდეგ მათ ინტეგრაციას საზოგადოებაში და ასევე განმეორებითი დანაშაულის პრევენციას. შესაბამისად, ეს ჩვენი ინიციატივა გამომდინარეობდა მანამდე არსებული, ესე ვთქვათ, ინფორმაციით, რაც იკვეთებოდა რომ იყო მეტად საინტერესო და ასევე სოფლის მეურნეობის მიმართულება რადგანაც არის კიდევ უფრო ზრდის მათ დასაქმების შანსებს და სწორედ ამიტომ გადაწყდა რომ მათ საჭიროებებსა და ინტერესებზე მორგებული ესეთი კურსი რომელიც თეორიასთან ერთად ადგილზე პრაქტიკას გულისხმობს თვითონ ამ დიახ მოწყობილ სათბურებში გამომდინარე აქედან დაიგეგმა ამ პროექტის. ნინო 13 წლის ჩატარდა კვლევა კანონთან კომპლექსში მყოფი პირების პროფესიული განათლებისა და დასაქმების პროგრამების ეფექტიანობის შესახებ, როგორც უკვე აღნიშნეთ, რატომ გამოიკვეთა კვლევის საჭიროება, ეს არის საინტერესო. თამონამ უკვე ისაუბრა პროექტიდან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა. ერთი მხრივ ხედავდეთ, რა არის ის, რაც უკვე გვაქვს, რასაც უკვე აკეთებს, თქვა სახელმწიფო იქნება ეს თუ არა სამთავრობო სექტორი და მეორე აუცილებელია ხორციელდებოდეს უკვე არსებულის პერიოდული შეფასება მაინც იმისთვის, რომ უფრო ეფექტიანი მომსახურებები მივაწოდოთ ამ ადამიანს. შესაბამისად იმისთვის, რომ გამოგვეკვეთა თუ რა სად არის გამოწვევები პროფესიული განათლების მიმართულებით, სწორედ ამიტომ გადაწყდა, რომ ჩატარებული იყო მსგავსი ტიპის კვლევა, რომელიც პრინციპში აჩვენებს, რომ მეტნაკლებად მიეწოდებათ, როგორც პატიმრობაში მყოფ მსჯავრდებულებს გარკვეული პროფესიული გადამზადების კურსები, ისე გარეთ მყოფ ადამიანებს, თუმცა არ არის ბმა მაინც და მაინც ამ პროფესიით, ამ პროგრამით მიღებულ კვალიფიკაციასა და შემდგომ დასაქმებას შორის, რაც პრინციპში რჩება მნიშვნელოვან გამოწვევად. რატომ არის გაჭიანურებული პროცესი? თამარ, ეს არის საინტერესო და სად არის გამოსავალი კვლევის შემდეგ? პროცესის გაჭიანურებაში გულისხმობთ კანონთან კომპლექსში პირებისთვის რატომ ჭიანურდება სწორედ ეს პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელებას ბევრი მიზეზი აქვს კვლევამ როგორც გამოავლინა, იქ არის სხვადასხვა ბარიერები, როგორც არის თვითონ დამსაქმებების მხრიდანაც და ამ კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფის მხრიდანაც არის ჩვენთვის ყველასთვის ნაცნობი სტიგმის ამბავი, შიშის დამსაქმებლის მიერ ამ კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფის მიუღებლობის. ჩვენ საუბრობდით ადრეც და სხვა გადაცემებშიც იმის თაობაზე, რომ ალბათ საჭიროა, რომ სახელმწიფოს მხრიდანაც რაღაცა გარკვეული ნაბიჯები გადაიდგას იმისთვის, რომ კერძო სექტორი დამსაქმებელი დააინტერესო ამ კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფის ჩართვით. ეს არ ვიცი, რაღაცა გარკვეული შეღავათების დაწესებით იქნება ეს საგადასახადო კუთხით შეღავათები თუ სხვა. ბევრი თანხლები ბარიერი არის. ამიტომაც გამოიკვეთა ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, ხელშესახები შედეგების მქონე აქტივობა ამ სათბურების მშენებლობის სახით, რომელსაც რეალურად მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მოკლევადიანი იქნება, საშუალოდ ალბათ 4 თვე, გაგრძელდება მთლიანად ეს თეორიული და პრაქტიკული ნაწილი, მაგრამ ამ აქტივობის შემდგომ უკვე ამ ადამიანებს ექნებათ ის კონკრეტული უნარები, რომლის მიღების შემდეგაც გათავისუფლების შემდგომ მათ შესაძლებლობა ექნებათ თუ არ დასაქმდებიან სხვაგან, თავადვე რაღაცა კონკრეტული თავიანთი აქტივობა და საქმიანობა წარმოიწყო.
მნიშვნელოვანი ჩვენი მხრიდან ასევე როგორც ასოციაციის არის ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით იქ წარმოებული პროდუქციის მოსავლის რეალიზაციაში დავეხმაროთ. რაც ასევე ძალიან დიდი სტიმულია მათთვის. ცხადია, აბსოლუტურად გეთანხმებით. ამერ საინტერესოა, რამდენ დიდია ინტერესი სწორედ სახელმწიფოს, კერძო სექტორის და სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. ამ მიმართულების კვლევაც დარწმუნებული ვარ, გექნებათ უკვე ჩატარებული და როგორია შედეგი. პირველი კვლევა, რომელიც ასევე ამ პროექტის ფარგლებში განხორციელდა შრომის ბაზრის საჭიროებებს ითვალისწინებდა, ინტერესი, რა თქმა უნდა, ანუ საჭიროება პირველ რიგში არის ძალიან დიდი, არის დეფიციტი იმ პროფესიების, რომელსაც დამსაქმებელი ითხოვს და რეალურად არ არის ბაზარზე ის პროფესიები, ხელმისაწვდომი და კვალიფიციური კადრი. შესაბამისად, ინტერესი სახელმწიფოს მხრიდანაც ვერ ვიტყვი, რომ არ არის, იმიტომ რომ იგივე ამ სექტორშიც სახელმწიფოს განათლების სამინისტროს გარკვეული პროგრამები მოკლევადიანი ძირითადად აქვს ამ კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფისთვის, თუმცა ყოველთვის ეს პროგრამები სწორედ იმიტომაც ჩატარდა ეს ჩვენი კვლევა და გამოავლინა, რომ ეს პროგრამები მაინდა-მაინც ყველა შემთხვევაში ვერ პასუხობს იმ კონკრეტულ მოთხოვნებს, რომელსაც ბაზარი აყენებს და დამსაქმებელი ხადია, მე იმის აზრით მინდა გავიგო მთავარი მიზნის შესახებ სწორედ პროექტისა, რომელიც ხორციელდება და რომელიც გაგრძელდება დარწმუნებული ვარ, არ შემოიფარგლება არც 4 თვით, ეს იქნება პერმანენტული მნიშვნელოვანი სიახლეები და სასარგებლო ინიციატივები, რაც შემდეგ უკვე შედეგს დატებს. რა არის თქვენთვის მთავარი მიზანი პროექტის? პრინციპში პროექტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული ამოცანა არის ზუსტად ის, რომ ხელი შევუწყოთ ამ ადამიანებს პროფესიულ გადამზადებას და აუცილებლად აქვე დასაქმებას, იმიტომ რომ მხოლოდ გადამზადება თავისთავად მნიშვნელოვან შედეგზე ვერ გაგვიყვანს. და აი ამ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად სახელმწიფოს, კერძო სექტორსა და არასამთავრობო სექტორს შორის თანამშრომლობის ურთიერთობების გაუმჯობესება, ზოგადად კოორდინირებული მიდგომის, ესე ვთქვათ, ჩამოყალიბება იმისთვის, რომ არსებობდეს ერთიანი ჯაჭვი, სადაც ადამიანს ექნება ნათელი წარმოდგენა, ვთქვათ, იმ კონკრეტული გადამზადების შედეგად რა პოზიტიურ შედეგებამდე შეიძლება გავიდეს და ზუსტად ეს არის პრინციპში ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი, რომ ერთი მხრივ გადავამზადოთ და მეორე მხრივ ხელი შევწყოთ დასაქმებას, არა მხოლოდ თქვა კერძო სექტორის ჩართულობით, არამედ თვით დასაქმების კუთხითაც და ამიტომ გვაქვს კიდევ დამატებით ჩადებული ბიზნესის, თქვა გრანტების კომპონენტი ამ სამიზნე ჯგუფისთვის, რომელზეც ძალიან მაღალია მოთხოვნა, იმიტომ რომ თვითონაც ფიქრობენ, რომ ყველაზე მეტად საკუთარ თავს ხედავენ უფრო ესე თვით დასაქმების კუთხით და შესაბამისად ეს საინტერესოა. როგორც ვიცი, კაცებით უფრო მეტი პროცენტული მაჩვენებელი ფიქსირდება, თუმცა ქალების ინტერესიც გამოიყოფა. დიახ, ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ქალები უფრო ნაკლები არიან, ზოგადად რომლებიც იგივე შეიძლება პენტენციურ დაწესებულებაში იმყოფებიან, თქვათ პირობითი მსჯავრი აქვთ ან ასე შემდეგ. თუმცა არიან ქალები, რომლებიც სამი ქალი უკვე ყავს დაფინანსებული, ეხლა მიმდინარეობს მეორე ეტაპი, სადაც დაახლოებით 30-ზე მეტ ქალს აქვთ განაცხადი შემოტანილი და ვიმედოვნებ, რომ ამ ნაკადში კიდევ უფრო მეტი იქნება ქალი და საინტერესო. მიმართულებები არის ძალიან საინტერესო. გვინდა რომ იყოს მაქსიმალურად მრავალფეროვანი, წინაჯერზე დაახლოებით 13 სხვადასხვა სფერო მოვიცავით და ეხლა ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო გავამრავალფეროვნოთ ეს ჩვენი მიმართულებები და ვნახოთ დაველოდებით საბოლოო ეს თქვა გადაწყვეტილებას. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როგორც თავიდან აღნიშნე, დიალოგის საწყისში მე დაველოდები კიდევ განვითარებას, მოვლენების და შედეგზე ორიენტირდებით. ცხადია და არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმრები. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ნინო დემეტრაშვილი, სიდას პროექტის მენეჯერი, თამართორია, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით. საქართველოში საკეისრო კვეთების რაოდენობა არ მცირდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით 2017 წელს საკეისრო კვეთების წილი 44.4% შეადგენდა, რის გამოც უწყებამ 17-მდე სამშობიარო დააჯარიმა. 5 სტატუსის შეუჩერა. უფრო ვრცლად თემაზე საუბარს თათია ჩაფუჩაძე გააგრძელებს. თათია, მოგესალმებით, რომელი კლინიკები მოხვდნენ დაჯარიმებულთა და სტატუს შეჩერებულთა რიცხვში? საინტერესოა. მოგესალმებით, გვანცა მივესალმებით ქალების ნარატივის მაყურებელს. მიუხედავად ჯანდაცვის სამინისტროს მცდელობისა, საქართველოში საკეისრო კვეთების რაოდენობა
რაოდენობა, როგორც უკვე აღინიშნა, არ მცირდება. გასულ წელს უწყებამ კლინიკებს საკეისრო კვეთების არსებული პროცენტული მაჩვენებლების დაწევა მოსთხოვა, თუმცა სტატისტიკა აჩვენებს, რომ მდგომარეობა არ უმჯობესდება, რის გამოც 2017 წლის 1 მარტიდან დღემდე 17-მდე სამშობიარო დაჯარიმდა, 5 კი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას გამოეთიშა. დაჯარიმებულებს შორის მოხვდნენ ისეთი კლინიკები, როგორიცაა ჰერა, ჩაჩავას და იმედის კლინიკები, ასევე ბრაზერსი, ბაიები, დავით დავარაშვილის კლინიკა, უმინეთი კახედი, ეშვილის სახელობის ბათუმის დედათა და ბავშვთა ცენტრალური ჰოსპიტალი, ღუდუშაურის სახელობის ეროვნული სამედიცინო ცენტრი, ახალი სამშობიარო ცენტრი, ხონელიძის კლინიკა, ასევე მედკაპიტალის გლდანის ფილიალი და ქუთაისის ნომერ 3 და ახალი ნომერ 2 სამშობიარო სახლი. რაც შეეხება სტატუს შეჩერებულ კლინიკებს, ხუთაულში მოხვდნენ ნათელა პატარკაციშვილის სახელობის მრავალპროფილური კლინიკა, დედაშვილობა, ასევე ოქროს საწმისი 21, პირველი საავადმყოფო, საქართველოს საპატრიარქოს სამედიცინო ცენტრი და ასევე ბოკერიას სახელობის თბილისის რეფერალური ჰოსპიტალი. თათია, თუ ესაუბრე აღნიშნული კლინიკების წარმომადგენლებს და როგორია მათი პოზიცია? Განსა ჩვენ გუშინ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით ყველა მათგანთან დაკავშირებას, თუმცა აბსოლუტურმა უმრავლესობამ სატელევიზიო კომენტარზე უარი განაცხადა. ნაწილმა კი სატელეფონო საუბრისას აღნიშნა, რომ სამინისტროს საკითხი უფრო ღრმად და საფუძვლიანად უნდა შეესწავლა. ერთ-ერთი გამონაკლისი, რომელიც გუშინ ჩავწერეთ, იყო კლინიკა ბაიები, სადაც აცხადებენ, რომ ერთ წელში 3% პუნქტით საკეისრო კვეთების შემცირება საზოგადოებაში არსებული ცნობიერების გათვალისწინებით ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. კლინიკის ხელმძღვანელობა თვლის, რომ კოლოსალურია ჯარიმის ოდენობაც, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჯარიმის თანხა შეადგენს 91,000 ლარს და კლინიკაში თვლიან, რომ ეს მომავალში მათ განვითარებას შეაფერხებს. ასევე სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელობა შენიშვნები აქვთ გაწერილ კრიტერიუმებთან დაკავშირებითაც. ჩვენ შემთხვევაში როცა ხელშეკრულება დაგვიდეს საკეისრო კვეთების პროცენტი იყო 36 და 8 და უნდა ჩამოსული შეგვემცირებინეს 3%-ით, უნდა ჩამოსულიყავით 33%-მდე რა. ანუ მაგრამ აქ არ იყო დაკონკრეტებული იგულისხმებოდა თუ არა იქ მოთხოვნილი საკეისროები, ის მოქალაქეები, რომლებიც სხვა ქვეყნებში ცხოვრობენ და ჩვენ დაფინანსებას არ იღებენ და აი ამ ყველაფერს, რადგან ეს არ იყო დაკონკრეტებული, ჩავთვალეთ, რომ პროცენტს არ მიემატებოდა და აღმოჩნდა, რომ შევცდით. ეს არის კომპლექსური სამუშაო. ამას ერთი ხელის მოსმით და ერთი ხელის დაკვირით ჯარიმებით ვერ გადაწყვეტს ვერავინ, იმიტომ რომ პაციენტები არიან წლების მანძილზე მიჩვეულები იმას, რომ საკეისროები კეთდება ძალიან მარტივად და მათი აზრის შეცვლა არის ძალიან რთული. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ სამშობიარო პინეო სამედიცინო ეკოსისტემის სამედიცინო დირექტორს ზაზა სინაურიძესაც, რომელიც მიიჩნევს, რომ საკეისრო კვეთების კუთხით ქვეყანაში მდგომარეობა კვლავ ძალიან მძიმეა, რაც თავისთავად უარყოფითად აისახება დედათა სიკვდილიანობის მაჩვენებელზე. სინაურიძე თვლის, რომ ფინანსური სანქციები ლოგიკურია, თუმცა ამასთან ერთად აუცილებელია სამინისტრო მექიმების გადამზადების და საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების კუთხითაც იმუშაოს. რამოდენიმე შემადგენლობა აქ ამ პრობლემას. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის თვითონ მოსახლეობის ორსულების განათლება, სამწუხაროდ საკმაოდ მოიკოჭრებს. უნდა ითქვას, რომ საკმაოდ მაღალია პროცენტი განმეორებით საკეისრო კვეთების და შესაბამისად ხშირ შემთხვევაში იძულებული ვიხდები ჩვენ, რომ თქვათ გაკეთდეს და ასევე არ მინდა რომ თქვათ სირაკლემას პოზიციაში ვიყო და არ აღნიშნო ის, რომ სამწუხაროდ სამედიცინო პერსონალსაც ჭირდება ძალიან დიდი და კარგი მომზადება. აბსოლუტში ვარ, ხა შეიძლება ერთხელ რაღაცა ლიცენზია ჩააბარა და 20 წელია გასული იმის შემდეგ და აღარც წიგნი წაუკითხავს მერე და აღარც კინო არ უნახია, რა თქმა უნდა, უბრალოდ ვიძახი და შესაბამისად აი ეს ღონისძიებები კომპლექსშია გასატარებელი. როგორც ცნობილია, ჯანდაცვის სამინისტრო სამშობიარო კლინიკების სელექტიურ კონტრაქტირებას 2017 წლის 1 მარტიდან ახორციელებს. კლინიკები, რომლებიც ვერ მიიღებენ სპეციალურ დონეს და წელიწადში მინიმუმ 500 მშობიარი არ ეყოლებათ, ვეღარ ერთვებიან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში, რაც შეეხება ჯარიმების დაკისრებას, აღნიშნული სანქციები საკეისრო კვეთების რაოდენობის შემცირების არ დაფიქსირების შემთხვევაში წესდება. უფრო ვრცლად პრობლემის მოგვარების გზებზე დარწმუნებული ვარ უკვე სტუმართან ერთად გააგრძელებ გვანცა საუბარს. ნამდვილად უღრმესი მადლობა თათია ჩაფიჩაძეს მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის, რომელზეც საუბარსაც ცხადია. განვაგრძობთ მედიცინის დოქტორთან, მეან გინეკოლოგთან, თინათინ გაგუასთან ერთად. მოგესალმებით თინათინ, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. ჩვენ მოვისმენთ სხვა კომენტარი, სხვადასხვა აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით. მე თქვენი დაკვირვება მაინტერესებს და პირადად თქვენი აზრი აი ამ დაკვირვების პროცესში. მიუხედავად ჯანდაცვის სამინისტროს მცდელობისა, კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ საქართველოს საკეისრო კვეთების რაოდენობა, როგორც უკვე აღინიშნა, არ მცირდება. უმჯობესდება თუ არა სტატისტიკა თქვენი დაკვირვებით
საინტერესოა თქვენი გამოცდილები და როგორია მსოფლიოს მაგალითები ამ კუთხით. ეს მაინტერესებს ყველაზე მეტად. საქართველოს მაგალითებს დავაკვირდით უკვე. Ну, ზოგადად მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ამ შემთხვევაში ცოტა შორიდან ვიტყვი, რომ ის რომ საკეისრო კვეთა დროს გაცილებით მაღალია გართულებათა რიცხვი ბუნებრივ მშობიარობასთან შედარებით, ამაზე უკვე თანამედროვე საზოგადოება და მსოფლიო არ დაობს. გართულებები მაღალია როგორც ადრეული, ისე შორეული, რომელიც გაზრდილი საკეისრო კვეთის შემდგომ უფრო მოგვიანებით დადგება ჩვენი საზოგადოება, როგორც სამედიცინო საზოგადოება და ასევე პაციენტები ამ გართულებების წინაშე, ანუ ეს შედეგები როგორც ახლო შედეგი გვექნება, ასევე შორეული. ამიტომ ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც შეამცირებს საკეისრო კვეთას, ერთმნიშვნელოვნად კარგია. ფორმებზე ამაზე შეიძლება მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ ის რომ გაზრდილი საკეისრო კვეთა არ აუმჯობესებს პერინატალურ გამომცავალს, ეს ცალსახაა. როგორც დედის ჯანმრთელობისთვის არის სახიფათო, ისე შეიძლება ბავშვისთვისაც არასასურველი იყოს. კი ბატონო, თუ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, მაღალია გართულებები დედის მხრივ, ეს არის ადრეული გართულებები, როგორც არის ინფექცია, სისხლდენები, დაყოვნებული ჰოსპიტალიზაციის პერიოდი და გვაქვს შორეული გართულებები, გაზრდილი საკეისრო კვეთები იწვევს მოგვიანებით გართულებებს, როგორც არის გაზრდილი, თქვათ, ექტოპიური ორსულობები ამ ქალებში, თქვათ, შემდგომ პლაცენტის წინამდებარეობა და თქვათ, ქრონიკული მენჯის ტკივილი და ასე შემდეგ, რაც შემდგომში კიდევ უფრო ზრდილს დედათა ავადობას და სიკვდილობას. თუ ვისაუბრებთ ნაყოფის თვალსაზრისით, აქაც გაზრდილია გართულებათა რიცხვი და დღეს უკვე გაჩნდა მონაცემები, რომ იზრდება ისეთი შემდგომი დაავადებების რიცხვი ამ ახალშობილებში, როგორიც არის, ვთქვათ, დიაბეტი, ალერგიული დაავადებები. ამიტომ პრობლემა თავისთავად ძალიან დიდია და ამაზე თანამედროვე მსოფლიო თუმცა თინეთი რამდენად მზადაა საზოგადოება ცნობიერების კუთხით, სწორედ ეს ძალიან საინტერესოა, ის ინფორმაცია, რომ საკეისრო კვეთა თავისთავად არაფრით არ არის უკეთესი ბუნებრივ მშობიარობაზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ტენდენცია გაზრდისა არსებობს, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. და ბუნებრივი და ლოგიკურია, რომ ჩდება კითხვა, რატომ არის ესე. პირველი, რაც თქვენ აღნიშნეთ და რომ არის მოსახლეობის ცნობიერება არის ძალიან დაბალი და ამას ჩვენც ხელს უწყობთ, როგორც საზოგადოება, ვთქვათ, ინფორმაცია ამ მიმართულებით ძალიან ნაკლებია. მეორე, რაც ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ სამედიცინო საზოგადოებაში არსებობს მედიკო-ლეგალური გარჩევების შიში, არსებობს ასე ვთქვათ, თავდაცვითი მედიცინა, როდესაც ექიმი ირჩევს ამ არჩევანს საკუთარი ვთქვათ, დაცვის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ინფორმაცია ნაკლებია, ხალხს გონია, რომ თუ საკეისრო გაუკეთდება, მაშინ მისი გამოსავალი იქნება უმჯობესი და ამ მიმართულებითაც აუცილებელია, რომ როგორც პაციენტის ცნობიერება გაიზარდოს, ასევე ექიმის უფლებებიც ამ თვალსაზრისით იყოს, ვთქვათ, გაზიარებული და დაცული გარკვეულწილად. მესამე საკითხი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ნაკლებია მუშაობა ანტენატალურად, რომ პაციენტმა იცოდეს, ვთქვათ, იმ გართულებების შესახებ, რაც შეიძლება რომ საკეისრო კვეთას თან სდევდეს და აქვე ვიტყვი, რომ აქ ლაპარაკია არაჩვენებით გაკეთებულ საკეისრო კვეთაზე, თორემ თავისთავად იმ პაციენტებში, სადაც საკეისრო კვეთა აუცილებელია, ეს თავის დროზე სიცოცხლის გადამრჩენი ოპერაციად იქნა აღიარებული და შესაბამისად აუცილებელია. თუ ჩავთვლით კითხვა, რომელიც თქვენ დასვით, რომ უნდა იყოს თუ არა რაიმე ტიპის ჩარევა ამ თვალსაზრისით, საკეისრო კვეთის მაჩვენებელი დაბალი რისკის ორსულებში, ეს არის ხარისხის ინდიკატორი ყველა განვითარებულ ქვეყანაში. და დღესდღეობით ზოგიერთ დაწესებულებებს საზღვარგარეთ, აი თქვა აქვთ მოთხოვნა, რომ ეს მაჩვენებელი იყოს საჯარო. თუ ასე ჩავთვლით, მაშინ ჯანდაცვა, როგორც ხარისხზე პასუხისმგებელი ორგანო, გარკვეულწილად რაღაცა პასუხისმგებლობას ამ მიმართულებით უნდა იღებდეს და ატარებდეს, თქვა, რაიმე ტიპის რეფორმას ამ პოლიტიკას, რომ შემცირდეს საკეისრო კვეთის. თუმცა, როგორი უნდა იყოს სამინისტროს მიერ გადადგმული ნაბიჯები იმისთვის, რომ პროცესი კონსტრუქციულად წარიმართოს? ეს კომპლექსურია, ამ მიმართულებით, როგორც უკვე აღნიშნეთ, მიმართულება ძალიან ბევრი მიმართულებით არის საჭირო, მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება, ექიმთა გადამზადება, ასე ვთქვათ, ექიმთა უფლებების დაცვა და ამავდროულად ეს ძალიან მაღალი პროცენტი, რომელიც დღეს თუ ვთქვათ, ასე ვთქვათ, ერთობლივი მოქმედება არ იქნა ჯანდაცვის, ექიმების, ზოგადად საზოგადოების, შემდგომში კიდევ უფრო უარესი იქნება შედეგები და გართულებები, რომლის წინაშე ჩვენ ყველა ერთად დავდგებით.
თუმცა სამშობიარობის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ საკითხი უფრო ღრმად არის შესასწავლი, როგორი დამოკიდებულება გაქვთ თქვენ ამ კუთხით საინტერესოა, კიდევ უფრო მეტად სიღრმისეულად საჭიროებს თუ სწორედ ის კომუნიკაცია უნდა შედგეს, რომელზეც ახლა საუბრობთ. თანამშრომლობა არ არის და ამიტომ არ მიმდინარეობს ესე კონსტრუქციო და რეფორმი ესე. მე თანამშრომლობა არ არის ძნელია, იცით ის რაც ამდენ ხანს ვთქვათ პროცენტი ძალიან მაღალი ამ მიმართულებით არა მარტო საქართველოს აქვს პრობლემა, თითქმის ყველა განვითარებულ ქვეყანას. შესაბამისად არსებობს გამოცდილებები, რომელიც განვითარებულ ქვეყნებში უკვე ვთქვათ განხორციელდა, ჩვენც ამ მიმართულებით მივდივართ, ეს არ არის მარტივი და ერთ დღეში მოგვარებადი პრობლემა, თუმცა ინიციატივები თავისთავად რომ ეს პროცენტი იქნეს გაცილებით ნაკლები, ერთმნიშვნელოვნად კარგია. კი ბატონო, ჩვენ მივადევნებთ აუცილებლად თვალყურს მოვლენების განვითარებას და შედეგებს აუცილებლად განვიხილავთ თქვენთან ერთად, თუმცა ქალბატონ თინათინ მე ისე ვერ დაგატოვებინებთ ჩემს სტუდიას, რომ არის შევქმნათ ერთგვარი პორტფოლიო, რომელიც თქვენს ძალიან საინტერესო დისერტაციას უკავშირდება, ეთერს გარეთ საუბრობდით და ჩვენ ამ თემაზე შემდგომ გადაცემებში ვისაუბრებთ. სიღრმისეულად დისერტაცია, რომელიც თქვენ დაიცავით, დიდ დროს საჭიროებს იმისთვის, რომ განვიხილოთ სიღრმისეულად და მივაწოდოთ მაყურებელს მნიშვნელოვანი ინფორმაცია. თუმცა თქვენ პორტფოლიოს მოვასწრებთ და საინტერესოა თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი, ვიცი რომ სტუდენტებთან გაქვთ აქტიური ურთიერთობა, ასწავლით, ხართ პედაგოგი ამასობაში და ძალიან აქტიურად ხართ ჩართული სამუშაო პროცესში სხვადასხვა კლინიკას თუ სხვადასხვა რეგალიის მიმართულებაში, რომელიც ჩვენ არ აღვნიშნეთ დღეს კონკრეტულ თემაზე ვსაუბრობთ. რა იყო თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი და როგორ მიმდინარეობს თქვენი პროფესიული გზა? დავით თემას რამდენად ეხება. თემას გადავუხვით, ამიტომ აღვნიშნე რომ აუცილებლად უნდა გადავუხვით თემას. მე გინეკოლოგი მუშაობ ასევე სტუდენტებთან დავით ტულდიანის სამედიცინო უნივერსიტეტში, ვასწავლი მეან გინეკოლოგიის კათედრაზე და ზოგადად ჩემთვის ესეთი ქალთა ჯანმრთელობა და განსაკუთრებით კულტურული თვალსაზრისით გინეკოლოგიური თავისებურებები ერთ-ერთი საინტერესო თემა. და სწორედ ამ მიმართულებას ეხება თქვენს მიერ დაცული დისერტაცია. ჩემთვის საინტერესო იყო როგორია კულტურული როლი ვთქვათ გინეკოლოგიური პათოლოგიებში. და ჩვენ დავიტოვოთ პირობას რომ ამ თემაზე ვისაუბრებთ თქვენთან ერთად სწორედ ქალების დარჩენის. თინათინ გაგუა მეან გინეკოლოგი, მედიცინის დოქტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ვხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხებით და მნიშვნელოვანი განწყობით. ცხადია, საინტერესო ოთხშაბათს გისურვებთ დროებით.